მშვიდობისა გმადლობთ რომ გიყურებთ. დასასწრებში რამდენიმე სიტყვა დისკოთეკებზე. Sitcoa discoteca s-a cartulat cine am dulce și actualuri odhnuțian slepși gata. S-a pucioat istul de vodă, dar socialistul Republica și dasa urmă nu iau mă da ubera. Se cuat s-a diamant am disar se vodă, dacă mi-e zertme eu se gavne ulata s-o bit turba za satu sanatorium și special urat gamu copil moi din evze, tam sunt neblebi ovă sa gamu si cribe vodă în helpe și sacneot. S-a cartulat mașini am dulit turistul lui Mekai, odă și s-a bamisat arts turba za bisna gleuva su ciuda, dar tam sunt neblebi. Tum s-a discoteca mai ciun cu canași gansa cu trebuli gaurțeleba verpo. Martiu mi-a zis gama, masobrivi taurelobi, როგორც წესი masobriv are volobași gadadiod. Ce poate meta, ce etan muștis, knevis, helunebe, oprofasumta. Discoteca biserică, ce izleba, itkos, sakartulos, gareși, ceaier. Ce etan disco mugura, mere tekam da garga actualoba. Ce poate schade, ei sunt populari, le-am agramahla, mocarulebi, clubeb și crebe biandarat, urba zebis moidenibze. Sitko discoteca, ki titkvis, este TV, anachronism, adicța, როგორც pirsa gravi, egrezo de boli prai grivațeli. Valgan sakartulos garda, როგორც ceas gamut, au boli zana zgaureba sustinut. Me acar moedi, mi s-a spus romelime politicul partii, agitația, acar moedi. Ma gram, mereu vorbesc președinte, minda, mogmar totru, ahlat schneba, șueni cu etnis bedi. Titeul cu enganit, zalian, zelva de ieri, mama oli. Ta zalian, totes, araui s-ar gada barut, araui s-ar gada setes, helși, cu en magirat, araui s-ar mițe, sașoaleba, imitor, cu el a zis meti, dar dit, hai, cu el unde ai scolat, am cu ganași. Da, își este rămi argawa că tot roșiem de gis amuzdati da otchmoți cei lui conde sana nebiro mial miuire monatii de obda vigatam ce este magirat ce imbedi îmi tot cum codali tchore asta asol sason muzdat slamde ce imbedi vi nu gădat cu nu asol muzdat lichene gândac pe debit mara asit lichene discoteca zi a canaclea și ochte bita uțiurva asit lichene discoteca zi beuri cuinta gani vegar miva. Როგორც ჩანს, ამას პრეზიდენტის გუნდის წევრების კარგად ხვდებიან და სტილობენ ამ ცხოვრებაში მოხსნ ცეკვის შანსი. პრეზიდენტის გამოსვლის მეორე დღესვე უეცრად საქართველოში დისკოთეკების ბუმმა იფეთქა. ასეკუნდნენ გორელები, ასეკუნდნენ ზესტაფონლებიც. Cubi ar copila, ar scalke i obeuri da, am hrușit sacartul în anul 2005. Se cu spasa zrisit că vers mai izda mai izda, asit slișem de galbat, ucet ramul. Este core remarca, gata se mișem de gnat și cu alt discoteca, ze ofruz ustat că imad, ze visas prezidentis inițiativa armului zona, prezidentis a sahlesnat vre studenta, națelman duma reacția gamarta. Studente ma s-a zapulut, da sahmebis programa gala proteste, s-a zgan mici nevenum, programa ține s-a arcenut, hmebis musa zile ce e knada es, anaclie și prezidentis studente, ptan și ohed ramas da adastura. Matrisa și studenta sa inițiativa și gupis sevri, Alexandre Cobaițe. Dar gicortet cobat cu însă cu adă discotecăvi. Cam urgeva tângui să nădit. Ugumesc mă drum, moțo i-a sat vis. Radcam da arcasie de copna visaru cuars. Mă drum sam tu harut resti să îngom mareu baris. Mitumete studente pșirom. Arcasie de kiara copnar opni să gătia suni am. Rachte bădă să nas studente pși. Rachte bădă să oradis rom. Cioen gau cu irodita. Kide vert chel tres. Mi-au edit ta rezidenția asta în gaua protestes, iscme de romelic, prezident Gana Hurse, la studente bis mimart, izgahlaut, summer jobi, romelic, țina sa arcenu, campania cu Naționalul Muzeu. Păi nu vrem muhtit, am programul și. Piradat mea, Arms Conia, survili, china ga unirul, vițodiu, eroes, rase zgune budada, tu ras isahauda, mizna, tu însă ce mi-e gubre, romelic, gurs pelat surda, tromu, hodronen, iseni vrem muhtit, am programul și tu, dar cu Naționalul Muhta, magramachi, cu erti. Pacti romizat, tauidan, zalian, mesati, gomare obagamoicu, iar rodisat, zanah, spune studentebi, rodisat, pirueli, vetres, caixna baza, studentebi, stau, șegezlota, registrul, cavid, tkven, vermua, aserom, vermua, uke, naționalul, ahalgaz, da, activ, steps, inasar, uke, gansas, gulikna, im, șesabamis, adgilepsi, mutasobulebi, romelic, indros, gantlebis, amis, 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 amis,
არის პროგრამა, რომელიც სპეციალურად ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებისთვის შეიქმნა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის, თუმცა მოხდნენ ისეთი სტუდენტებიც, რომლებიც არიან ჩაულებრივი სტუდენტები, მაგრამ აქაც არის აღსანიშნო, ეს ემსახურებოდა მხოლოდ პიარ აქციას. იქიდან გამომდინარე, რომ შემდეგ 10,000 სტუდენტის დამატება მოხდა, რომ ანუ აღშფოთება გამოიწვია სტუდენტებში და შემდეგ ეს 10,000 სტუდენტის რომ დასაქმნენ სამწუხაროდ, არათუ დასაქმნენ, არამედ უსაქმურად იყვნენ და იქ მხოლოდ ანუ ლოიალობას გამოიჩენენ მათ მიმართ. Aranairad arsilomner ro raime martla ertitus gamalobashi sakme ganekhortselebidna da ai es ari populizmi romeli chveni khelizupleba akhortsieleps da undat ro suryas sitqis nishnalobit rom chven es tavs mogvakhios mas misia agitatsia da me minda tkveni eteritats mouzurdo mas rom ese ver mokhteba rodesats studenti aris is platforma rodesats sruli tavisupleba ak akhalgazdas da is tavad ganagebs romeli konceptsis amatrebeli unda ipos tu romeli politik ნიმ სამსის ანუ შეხედულება გააჩნია და ასე რომ ჩვენ ვერავითარ შემთხვევაში ნებისმიერი ხელისუფლება და მითუმეტ ის პოპულიზმი რომელიც ჩვენი ხელისუფლება დღეს ახორციელებს ჩვენზე ზეგავლენას ვერ იქონიებს მითუმეტ ეს როცა ჩვენს ამბობთ არ უნდა გავყოთ ხო ჩვენ ყველა მოყურეთ ახლა ამერიკის კადრებს ძალიან კმაყოფილი და ბედნიერი სახით ისხდნენ თქვენი უნდა თქვა ნუ რა თქმა უნდა თანა სტუდენტები თქვენი მეგობრები თქვენი შეკითხვა ლოგიკურია მაგრამ მე მინდა აღვნიშნო რომ სამწუხაროდ ეს სტუდენტები ბრმაია რაღაცა ხავს და იყენებს ben ჩვენ წინააღმდეგ რომელიც დამოუკიდებელი სტუდენტები უაგ და მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი მიზანია მეტი პროგრესი მეტი განვითარება და რაც შეიძლება განათლებაზე ანუ ორიენტირებული სახელმწიფო გვინდა ვიხილოთ და ეს ხელისუფლება ყოველგვარ უარსგოვნება ასეთ სახელმწიფოს ვინაიდა და რადგან ჩვენ სანამ შაშკინი იყო ამაზე ამ თემებზეც ვესაუბრეთ მას მაგრამ მისგან სრული იგნორი და არანაირი გათვალისწინება არ მოყვა ჩვენს შეხვედრას და ჩვენ იმ შიმშილობას რომელიც ჩვენ განვახორციელეთ და ასე შემდეგ ის რეპრესიები რომელიც ჩვენ გადავიერეთ სამწუხაროდ მე მინდა უпроსტურად საბინიეროთ მე მინდა უთხრა ჩვენს ხელისუფლებას და ვინც არის ზოგადად ვინც ადგენს ამ პროგრამების განათლების სამინისტროში რომ ჩვენ ისე გავაგზავნებთ ბრძოლათ არ დაუშვებთ იმას რომ ჩვენს უნივერსიტეტებში იდევნებოდეს განსხვავებული აზრი არ დაუშვებთ იმას რომ არის ესეთი რამე მუდმივად მისთვის იდევნებოდეს იდევნება განსხვავებული აზრი ვინც არ ვინც არ არის თქვა სტუდენტური კავშირის თუ რაღაც ორგანიზაციის წევრი მას რაღაც გზებს კონკრეტული მაგალითი თქვენ მაგალითად რაში რა დაგიშალეს და რა აგიგზალეს? კი ბატონო, გაგცემთ კონკრეტულ ჩემს მაგალითზე გაგცემთ პასუხს. 2010 წელს ჩვენ გაგვიტაცეს ჩვენი უმაღლესი სასწავლებლიდან, როდესაც ჩვენ რექტორის კაბინეტთან დაიწყეთ შიმშილობა და გაგვიტაცეს და ჩამოყარეს ოფელ ზექში. აქედან კონკრეტულ ჩვენ მაგალითზე გეუბნებით. 4 სტუდენტი წავიყვანეს და გაგვიტაცეს. მეტი მაგალითზე დანარჩენი შემდეგ ალბათ ცალსახაა თუ როგორი სახელმწიფო არ და განათლების სისტემა თუ როგორ არის განვითარებული, მან რეაგირება სამწუხაროდ არ მოხოლია. და ამის შემდეგ რა იწვევს ალექსანდრე სტუდენტები იყვნენ აქტიური ფენა ყოველთვის, ხო? ხო მეც ვიყავი სტუდენტი, არც ისე დიდი ხნის წინ. და თან ჩემი სტუდენტობა ზუსტად 90-იანების დასაწყისი დაემთხვა, 90-იანების შუა წელს და კარგად გვახსოვს ხა რა ხდებოდა, მაშინ თქვენ შეიძლება არ გახსოვთ ძალიან ახალგაზრდა ხარ, ხო? უფრო სწავის ასაკის ადამიანებს ახსოვთ, რომ სტუდენტობა იყო ძალიან აქტიური, ხო, ყველაზე ისეთი ძალა იყო ხა. რა გამოვიდა აქედან ეს სხვა თემაა, მაგრამ ნუ აქტიურები იყვნენ ყოველ შემთხვევაში. ეხლა თითქოს სტუდენტობა უფრო მეტად შეეკრა, ასე ვთქვათ, სახელმწიფოსადმი მორჩილი გახდა. ნუ ყველაფერი მოწონთ თითქოს, ხო, როდესაც უსმენ ახალგაზრდებს, პროტესტი, რომელიც დამახასიათებელია ახალგაზრდებისთვის, ესე მასობრივად არჩენს. რა ხდება? მე შემიძლია რომ არ დაგეთვალოთ ამაში, იქნა გამომდინარე რომ არა, თქვენი ნაწილი გასაგებია, მაგრამ აი დიდი ნაწილი 25000 სტუდენტი. თუნდაც მოდი გამაზოგადოთ ეს თემა, თუ შეიძლება თქვენ მოგეხსენებათ როგორი მძიმე სოციალური ფონია გამაფებული ჩვენს ქვეყანაში და ადამიანი მითუმეტეს ახალგაზრდა ორიენტირებული რამე იშოვოს. სამწუხაროდ სწორედ ეს რამე იშოვოს ნიშნავს ესეთ ბინძურ ხერხებს, რომელიც სამერჯობის და ეს ახალგაზრდა პარლამენტარის და ასეთ პროგრამებს ახორციელებს და ამით ცდილობს რომ მისკენ მიიზიდოს ეს რომ ადამიანები რომლებიც მართლა მხოლოდ და მხოლოდ ცდილობენ რამე პრივილეგია ოზავი გააჩნდეს და ის ლოკმაპული და საარსებო მინიმუმი ჰქონდეთ რომ თუნდაც სწავლას შესაბამისი სწავლა მიიღონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს პრივილეგი მათ რომ სურს რაღაც რაღაცებს გაჩუმებულები არიან თუმცა უნდა აღვნიშნო რომ გაჩუმებულები არიან და საერთო საჯარო პროტესტი რახამ არ არის არნიშნავს რომ ნეგატივი არ არის ის
am ხელისუფლების მიმართ ჩვენს უმაღლესასწავლებლო ძალიან დიდი ნეგატივია და ეს ნეგატივი არის ნეგატივი არის პროტესტი არ არის მაგრამ ჩვენ როდესაც 2010 წლიდან დაუწყეთ ძალიან ცოტა ვიყავით და ეხლა ძალიან ბევრი ვართ აქედან გამომდინარე რამდენი ხართ ეს კითხვა ჩვენ მხარდამჭერები გავიშნეს ყველა უმაღლესასწავლებლებში ეს უკვე ჩვენთვის არის დიდი პროგრესი იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ცოტა ვიყავით ეხლა ბევრი ვართ იქიდან გამომდინარე რომ ჩვენი იდეა ანუ ის რომ ის ხელმისაწვდომი განათლება განსხვავებული აზიზონა რომ უნდა შეწყდეს და აბსოლუტურად რომ ის განათლება ჩვენს უნივერსიტეტებში არ არის ეს ყველა უნივერსიტეტ სტუდენტს კარგად გვაქვს და შეიძლება მაშინ ინფოს თუ განათლება არ არის ან განსხვავებულს ზატო აღდგენით გეთახმები რა თქმა უნდა მაგრამ აქ არის ერთი ფაქტორი ხა რაში ვიხდით ეგ სხვა თემაა მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ან მოწოდებული ვართ რომ ან ვისწავლოთ ჩვენი ან ვინც ვართ ძირითადად ყველა თითქმის ან წარჩინებული სტუდენტი გახლავართ ვართ სულ ყველა და ორიენტირებულოს სწავლისკენ მაგრამ სამწუხაროდ ისეთი სიტუაციაში ვარდებით რომ თუ შენ ოდნავ კრიტიკული აზრი გაგაშინა შენ ვერანაირ შემთხვევაში პრივილეგირებული სტუდენტები რომელიც არიან არსებული თვითმართველობის წარმომადგენლები რაში გამოიხატება მათი პრივილეგიები ეს მაინტერესებს სტუდენტების პრივილეგიები სტუდენტობა მე მახსოვს იყო ლექციები და იყო გამოცდები ეს იყო სულ ესე იგი დღეს მოცემულობა არის ისეთი რომ მაგალითად თქვენ თუ ბრძანდებით მაგალითად თვითმართველობის წარმომადგენელი თქვენ შეგიძლიათ თამამად თავისუფლად აითვისოს არსებული დარბაზი სტუბარი მოიწიოთ და შესაბამის თემაზე ისაუბროთ მაგრამ მე თუ ბრძანდები ძალიან ერთ დეტალს გეუბნებით ესე მრავალი ესე დეტალი მე თუ ბრძანდები ჩვეულებრივი რიგით სტუდენტ და ჩემი შეხედულება ნებისმიერ რომელიც არ ჯდება მათ ფორმატში მე აუცილებელია იქ უნდა ბიუროკრატიზმი უნდა ანუ ის სისტემა რაც არ უნდა გავი ჯერ ვიღაცასთან უნდა შევიდე მე რექტორთან მე რექტორი უარს მეუბნება და ესე ყველანაირად ჩვენ აღმოჩნდებით თვითონ სასწავლო ციკლზე ხო არ აისახება გამოსტები მნიშვნელობის დაკლება არის რა თქმა უნდა ეს პირველი ეგაც აისახა ერთ-ერთი პრიორიტეტია რომ ჩვენ მოითხოვეთ რომ წარჩინებულ სტუდენტებში არიან 100 ქულიანები რომ ეს ამაზეც ერთ-ერთი სერიოზული თემა პრობლემატურად დავაყენე ჩვენ ეს საკითხი და ნუ მოვაგვარებთ მაგრამ ამდენად მოვაგვარებთ კარგად მოგეხსენებათ ეგეთ თემებს სამწუხაროდ არ აგვარებენ იმიტომ რომ ისინი პრივილეგირებულიან თავისი შეხედულების გამო და მათ არ სულთ რომ ეხლა ხა მე ვიტყვი სიტუაციაში ჩვენ ვიტყვით ამიტომ არის საჭირო რომ ბევრმა უნდა თქვათ და თქვენი ეთერის საშუალებით ვისარგებ რომ ამისთვის საჭირო ერთად გომა სტუდენტებისთვის რომელიც ესე კრიტიკულად თვარდება და ფიქრობ რომ პროგრესულად თუ ახალგაზრდა კრიტიკულად არ იქნება მოაზროვნე და ქარეს მიმართულებით წავა მისი საშველი ანუ ის განვითარება ისე ვერ პოვებს და ამიტომ აუცილებელია კრიტიკულობა რადგან მეტი და მეტი მივიღოთ ზოგადად ჩვენი ცხოვრებიდან დღეს დაიწყეთ ესეთი აქცია იყო პირველი ხმამაღალი რასაპირებთ ჩვენ დავიძღე და ჩვენ ის ფაქტი დავგვეთ რომელიც პირველმა ქვეყანაში ანუ სტუდენტებთან თან იმ სტუდენტებთან განაცხადა რომელიც აშკარად მიუთითებს იმის რომ ამ სტუდენტების ზეგავლენა სტილობთ იმ სამერჯობის და ასეთი აქციებით იქნა გამომდინარე რომ ეს სტუდენტები იქ რომელიც ბრძანდებიან ზოგი მართლა ანუ რიგითი სტუდენტია მაგრამ სამწუხაროდ ხდება ესეთი ფაქტი რომ ამათი სრულიად სტუდენტი რომ მოსყიდვას სტილობს რომ ასეთი ლოიალობით რახამ ლოიალობას იჩნევს თურმე ხელისუფლება რომ ერთჯერად ანუ რაც 400 ლარი რაც არის ამით ყველაფერი უნდა გააკეთოს სტუდენტებს მაგრამ ესე არ მოხდება არავითარ შემთხვევაში ვინაიდან ადგენა ჩვენ კიდევ იმეორებ რომ ესე თითის დირექტივებით ვერავინ ვერ გმართავს ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ძალიან სტუდენტობა მინდა გავახსენოთ თუ როგორ იყო თქვენ როგორ ახსენეთ ის ახლა ის მოძრაობები რომელიც 90-იან წლებიდან კიდე ადრე იყო საქართველოში აი ესეთები ვართ დღესაც აი ესეთი სენსიტიურები ვართ და ისე რეაგირებას ვახდენთ ჩვენს ქვეყანას როცა ეხება და ჩვენს ზოგადად სამშობლოს როცა ეხება და ამიტომ ისევ ისე გავაგზავნებთ ჩვენ ბრძოლას ჩვენი ქვეყნის და ჩვენ მიგვაჩნია რომ ის პრობლემები რომელიც ჩვენს ქვეყანაშია ზოგადად აკუმულირებულია ერთ პიროვნებაში ეს არის მიხეილ სააკაშვილი და კეთილი უნდა ინებოს მიხეილ სააკაშვილმა და იფიქროს რეალურად იმ ადამიანებზე რომლებიც ჩვენ ახლა ჩემი სახით სტუდენტობას წარმოადგენ და თუ არ დარწმუნებული ვარ ჩვენი ანუ ესე რომ ვთქვათ გაბრაზება ძალიან ძვირად დაუჯდება მას მე მინდა თქვენი ეთერის ძალიან დიდი მადლობა ალექსანდრე კობაიძე სტუდენტთა ინსტიტუტის თუ შეიძლება ერთი თხოვნა მაქვს რომ აი ეს შუშტოკი წამოვიდეს სპეციალურად დიახ ინაზო დაუშტოთ ახლა ეთერში არა მე წამოვიდე ჩაბერი და არ არის არა ეს სიმბოლიკა არის მილიციის რომელიც იყო კომუნიზმის დროს და მე მინდა თქვენს მაყურებელს გამოცხადო რომ ის ვარდების რევოლუციას ის სწორედაც რომ ასოცირდება იმ პროტექციონისტთან იმ ელიტარო კორუფციასთან
და ანუ არაფერი ახალი არ შეცვლა და როგორც ვარდების რევოლუცია ასოცირდება იმ ანუ რაც ჩამოთვალე სწორედ ეს შუშტოკიც ასოცირდება საშტენი უკაცრავად ბოდიში საშტენს ასოცირდება იმ უსამართლობასთან რომელიც იყო ჩვენს საშტენი მომდის ძალიან დიდი მადლობა ალექსანდრე კობაიძე სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი ნახავთ მუხარა ბევრი იყო ნახავთ როგორ შეასრულა დანაპირები უფრო მეტი იყო გაცემის შემდეგ ნაწილში წინა საარჩევნო კამპანიის მიმდინარეობაზე ვისაუბრებთ მატრიცაში ქალთა პარტიის დამფუძნებელი და კოალიცია ქართული ოცნების წევრი გუგული მაღრაზე რეკლამის შემდეგ მატრიცაში წინა საარჩევნო გარემოზე და წინა საარჩევნო კამპანიაზე ვისაუბრებთ მატრიცის სტუმარია გუგული მაღრაზე კოალიცია ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს წევრი საღამოშვილობის ხალხო გული მაღალობის სანამის მაღალ პოლიტიკაზე გადავალ სტუდენტებზე მინდა გითხოთ პედაგოგი ბზანდები პროფესორი ბზანდები ბევრი წელია შეხედავდა რას ალექსანდრეს კითხე მინდა თქვენს კითხოთ რამ გამოიწვია ეს სტუდენტები არ არიან ისე აქტიურები როგორც თქვათ იყვნენ და როგორც საერთოდ ველოდებით ველოდებით შეიძლება ისე შეგეს მაგრამ მოსალოდნელია ხოლმე სტუდენტების აქტიურობა ჩვენთან რაღაც თითქოს ესე არ არის ამას აქვს თავისი ძალიან გამოკვეთილი ობიექტური მიზეზები და მე ვიტყოდი რომ იმ ხელისუფლების რომელიც დღეს ყავს 2003 წლიდან თვითონ იცოდა რა ახალგაზრდობის ძალა აი რევოლუციურ პროცესებში ძალიან ბევრი გააკეთა იმისთვის რომ ახალგაზრდობა სულ სხვა ღირებულებები და სხვა мотиваცია გაუჩინა. კერძოდ ახალგაზრდობები ძირითადად ორიენტირებული არიან საკუთარ კარიერაზე, ნებისმიერ ფასად და გართობაზე, რაც ძალიან ბუნებრივია ახალგაზრდისთვის, მაგრამ ის დანარჩენი ღირებულებები, რომელიც ა ვთქვათ, იგივე თავმოყვა რეობა, იგივე მაღალი ღირსეული ღირსება, იგივე ქვეყნის სიყვარული, პატრიოტიზმი, ის პატრიოტის ბანაკებში პატრიოტიზმი არიზრდება. ეს სხვა კატეგორია. ანუ უთავმოყარეო უღირსებო ახალგაზრდა. გარდა ამისა, უჩვენა რომ ნებისმიერი საქციელი, რომელიც პრეზიდენტის საამებელია, მაშინვე ჯილდოვდება რაღაც კონკრეტული ჯილდოთი, ვთქვათ, იქა თვითონ ცირკი გვაქვს, ჩვენ ეს დათვებს კონფეცაჭმეული. ხო, ოღონდ ცოტა უფრო ცუდი, იმიტომ რომ აქ უკვე შინაგანათა იცვლება ფსიქიკა ახალგაზრდისა და კარგი სტუდენტები ვინც არიან ეხა მე ვერ ვიტყვი რომ ყველა ესეთია პირიქით ძალიან ცოტა ეს ნაწილი მაგრამ დანარჩენ სტუდენტებს გაუჩნდათ უარყოფითი დამოკიდებულება ყოველგვარი საზოგადოებრივი თუ პოლიტიკური აქტივობის მიმართ და კარგი სტუდენტი ორიენტირებულია ისწავლოს კარგად იმიტომ რომ ხედავს რომ ამ ქვეყანაში არც კარიერული ნორმალური სული შესაძლებლობა არ არის ესე იგი ისეთი ისე იმუშაო რომ თან ღირსება შეინარჩუნო და თან ესე იგი რაც ახალგაზრდას ჭირდება ყველაფერი კონდეს ამიტომ ორიენტაცია როგორი რომ ვისწავლო მაპატიო ოღონ გავარდე სადღაც უცხოეთში და იქ მოავაწყო ჩემი ცხოვრება. ამიტომ გამოიყო ის ძალიან სუპერაქტიული კონკავშირლები და უარესი ვიდრე კონკავშირლები, იმიტომ რომ კონკავშირლებთან ერთი მოთხოვნა მაინც იყოს, რომ კარგი სტუდენტი უნდა ყოფილიყო, რომ კონკავშირში დაწინაურებულიყო. აქ არის, ესე იგი, ერთგულება და ჩვენ სხვათა შორის, ჩემო სტუდენტებმა სოციოლოგიის ფაკულტეტიდან გააკეთეს გამოკითხვა. ეხლა სოციოლოგია ძალიან საინტერესოა. ძალიან ბევრი ესე იგი სტუდენტს გამოკითხა, საკმაოდ თბილისის სტუდენტ, თბილისელ სტუდენტებს და აღმოჩნდა რომ რაღაცა პროცენტი არის დაინტერესებული პოლიტიკით, ბევრი არ არის დაინტერესებული პოლიტიკით, ბევრი თვლის რომ ეს ხელისშემჩელია სწავლაში, ან რომ ბინძური საქმეა პოლიტიკა და სხვა და აღმოჩნდა ერთი საინტერესო რამე რომ თვითმართველობის მიმართ დამოკიდებულება ისეთია რომ უნივერსიტეტის თვითმართველობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ივანე ჯავახიშვილის გამოდის როგორც დაახლოებით კონკავშირის ცეკა იმიტომ რომ სხვა დანარჩენი უნივერსიტეტის თვითმართველობები და ინსტიტუტის თვითმართველობები ამ თვითმართველობას განიცდიან როგორც ზემოქმედებიან ეს არის ნაციონალური მოძრაობის დასმული პირდაპირ აი როგორც კონკავშირის ცეკა და თანაც ესე იგი აი უკუღმართი კანონის მიხედვით უმაღლესი განათლების კანონის მიხედვით ბიუჯეტის გარკვეული პროცენტი უნდა იყოს დაფინანსება სტუდენტური თვითმართველობისა საკმაოდ დიდია ეს თანხა. მე შემიძლია ერთი მაგალითი მოგიყვანოთ. წელს მაგალითად იანვარში სტუდენტურმა თვითმართველობა უნივერსიტეტში გააკეთა საახალწლო ბალი რაღაც რომელიც 30000 ლარი დაჯდა. მაშინ როდესაც სოციალურ-პოლიტიკური მეცნიერებათა ფაკულტეტს წიგნებისთვის 20000 ლარი აქვს წელიწადში გამოყოფილი. ესე იგი ეს მე როდესაც მაშინდელ რექტორს უთხარი რომ რა ამბავია მეთქი ამდენი ფული სტუდენტურ თვითმართველობაზე კი რაღაცა თანხა უნდა კონდეთ მაგრამ ჩვენ ექსკურსიაზე დავდიოდით და სხვაგან და არ გვიფინანსებდა ამას სახელმწიფო და ვახერხებ
ახერხებდით, ხო? მან თქვა, რომ ესე იგი, რაკი ბიუჯეტიდან არის, იმას ენაკლებს ვერ მივცემთ, ხო? შემდეგ, როდესაც მაგრამ ეს ძალიან პოლიტიზებულია ეს საკითხი. ეს დეღელია ხმებისის, ახლა შარშაბოც აკადემიური საბჭოს არჩევნები იყო, მანამდე თუ სტუდენტები, თქვა, უფრო ნაკლები რაოდენობა შეადგენდნენ სამეცნიერო ფაკულტეტის საბჭოებისა, უცებ გაზარდეს, შეცვალეს, ესე იგი, უკვე კანონი შეცვალეს და სხვა, იმიტომ რომ ეს არის მართული მასა, მაგრამ ძალიან დიდი მასა არის შედარებით ინერტული მასა და ეხლა ესე იგი ძალიან დიდი დასახელება ინერტული მასის გასაგვიზებლად. დიდი მადლობა. და ძალიან საინტერესო და კარგი მოვლენაა, რომ ქართულმა ოცნებამ მოახერხა, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა უკვე ჩართულია და მოწონს ის. თუმცა ანაკლიის კადრებს რო ყურებ, ძალიან ბევრი არიან, ვინც ანაკლიის კადრებიდან მე ვერ დავასახელებ რამდენიმე სტუდენტს, რომლებიც გაცილებით უფრო აღფრთოვანებული წავიდა ანაკლიაში, ვიდრე დაბრუნდა ანაკლიიდან. ეს ძალიან ნიშანდობლივია, ამ ხელისუფლებას, იცით, მანდატს უჭირს და უფრო მეტად გაუჭირდება, იმიტომ რომ ანაკლიაში წავიდნენ ისეთი სტუდენტებიც, რომლებიც უბრალოდ წავიდნენ, იმიტომ რომ კარგი სტუდენტები არიან და იფიქრეს ერთად ვიქნებით, შევიკრიბებით, მაგრამ იქ ისეთი სიტუაციები დახვდა, რომელსაც ახლა მე დეტალებში არ მოყვები და არ ჩავეძები და თან ისეთი დამსდგუნავი შთაბეჭდილება მოახდინა თვითონ პრეზიდენტის გამოსვლას, რომ ჭკვიანი და გონიერი სტუდენტები მიხვდნენ, რომ რაღაც ვერ არის კარგად საქმე და ხო გეუბნებით ნაკლებად აღფრთოვანებული დაბრუნდა ვიდრე მანამდე. პრეზიდენტის გამოსვლებზე მინდა სწორედ კითხოთ. ჩემი დაკვირვებით რაღაცა შეიცვალა საარჩევნო კამპანიების წარმოებისას. ანუ ჩვენ გვახსოვს ხო, ბევრი არჩევნები გვახსოვს სამწუხაროდ, ძალიან პატარები არა ვარ დასაკით. ხო, განსაკუთრებით მიხეილ სააკაშვილის, ხო, ანუ სამი არჩევნები აქვს მას უკვე, მესამე არჩევნებია ესეთი მნიშვნელოვანი. ადრე იყო სიტუაცია სხვანაირი, ხო, თქვა, ნაციონალურ მოძრაობას თითქოს ჰქონდა რაღაც პოზიტიური მოწოდებები, ოპონენტებს ჰქონდა ნეგატიური. ყოველ შემთხვევაში თვითონ ნაციონალური მოძრაობა ესე ამბობდა, რომ აი ისინი ნეგატივზე აწყობენ თავი კამპანიას. ეხლა თითქოს როლები შეიცვალა, ხო, ანუ ყველა ოპოზიციურ პარტიაზე არავინ არ ამბობს უკვე ლოზუნგი საქართველოს სააკაშვილის გარეშე ხლა აღარ არსებობს, ყველა ცდილობს რაღაც თავი წარმოაჩინოს, მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა ცდილობს საქართველოს, ნუ ამ შემთხვევაში ბიზნესმენიშვილის გარეშე. ეს არის მათი ლოზუნგი. რამ შეცვალა ეს როლები ესე რადიკალურად? ამას აქვს თავისი ობიექტური მიზეზებიც. თუ ნაციონალურ მოძრაობას მიუხედავად იმისა, ეხლა მე ვიყავი ნაციონალურ მოძრაობაში არა, მაგრამ ვიყავი ნაციონალურ მოძრაობის უმრავლესობის წევრი, პარტიის წევრი, და ყოფილი ასე რომ პარტიული რა ხდებოდა, არ ვიცი, ოფისიც კი არ ვიცოდი, ისე დავამთავრე პარლამენტში ყოფნა, სად იყო მათი ოფისი, მაგრამ მათ თავიდან რაღაც პოზიტივის შეთავაზების და კეთების რაღაც შანსი ჰქონდათ და სხვათა შორის კარგი კარტბლაშიც ჰქონდათ, რომ ევარგათ, ასე ვთქვათ, უკეთესად შეიძლებოდა ქვეყნის საქმე და მათი საქმე წასულიყო და ამიტომ იმ წლებში მათ რაღაც შესათავაზებელი და პოზიტიური. და ეხლა უკვე იმათ იმდენად თავისი რესურსი, ყველანაირი მატერიალური, პოლიტიკური, ფსიქოლოგიური, ადამიანური, ზნეობრივი, მორალური აღარ აქვთ უკვე და ამიტომ მათი ძირითადი ტექნოლოგია არის, რომ ნეგატივზე ააგონ. მაშინ როდესაც მეორე მხარეს ბიძინა ივანიშვილის სახით, სწორედ რომ ბევრი აქვს პოზიტივი თავისი მთელი ცხოვრებიდან, ბიოგრაფიიდან, იმ გაკეთებული საქმიდან, რაც გაუკეთებია, ტიპოლოგიურათა ძალიან გაწონასწორებული და მშვიდი ადამიანია, ამიტომ ყველაფერი ეს განაწყობს, ესე იგი, საარჩევნო პოლიტიკასაც ამ ქართული ოცნების მხრიდან, რომ არის ძალიან პოზიტიური. და უკვე თვითის რომ დებატების დროს ბატონო ბიძინა თქვა, რომ არ გავახსენებ არაფერს ცუდს, არ წამოუძახებ არაფერს, რაც გავუწევია, ვილაპარაკოთ მხოლოდ პოზიტივ, ანუ რა შეთავაზებს ის და რა ვთავაზობ მე და ეს შეადაროს მოსახლეობამ, ეს შეადაროს ჩვენებმა. მე მგონი ერთი და იგივე ვთავაზობთ ახლა, რასაც გისმით, რისკები 4 მილიარდი, მაგრამ აქ არის ფსიქოლოგიაში ერთი ძალიან საინტერესო კანონზომიერება, ერთი აბსოლუტურად ერთდაიგივე ინფორმაცია, ერთდაიგივე ტონალობით, ინტონაციით, სხვა ორი სხვადასხვა ინფორმაციის წყაროსაგან აბსოლუტურად სხვადასხვანაირად აგიქმება. მთავარია წყაროს სანდოობა. ამიტომ რაც არ უნდა ილაპარაკოს, თქვა სააკაშვილმა და მისმა გუნდმა, რომ ამას გავაკეთებ, ამას გავაკეთებ, ამას გავაკეთებ, ადამიანებს აქვთ 9 წლის მათი საქმიანობის ძალიან უაღრესად უკიდურესი გამოცდილება. ამიტომ ის ინფორმაცია, რომელიც მოდის ასეთი ინფორმაციის წყაროდან, სანდოდ არ მიიჩნევა და თქვენ თუ დაკვირვებული ხართ, მე მგონი უკვე თვით მათაც კი, რომელიც მათი მომხრეები არიან, აღარ ჯერათ, რასაც ლაპარაკობენ, უბრალოდ სხვა მოტივები აქვთ მათ, რომ იძულებულები არიან იყვნენ ნაციონალურ მოძრაობაში. რა ხარ ფსიქოლოგიაზე ჩამოვარდა ლაპარაკი, რიტორიკაზე მინდა კითხოთ, ხო, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების რიტორიკაზე.
practiculat cuela, cuela cine ar trebui să iei neps, aiam situația cu obosmeti, sargebeli halx. Ho, es zalion, cuela, cuela interviu, am să-ți scriu, club, auzi le blat, orger, samger, s-a dat să iei sarish, ce-ți zic. Este zaga zombire, bismi tot de ea. Este gerati zombire, bismi, meare, mi-am dres, humorob diro, verti cartulip tot de ea, cu naționalul meu zrobe, sargebeli, nici n-am zrobe, este procent. Procent, e bătut. Ho, da, este egi, acunda, e o sargebluba halx, andraga sa meti sikete halx, sargebeli rare, se tavazo pro rare, abe ce-a doua, da, mi-am dat procent să ahte vieb tu, rai sari, ho, tito ne stermi. Mere, tavi stava, tacota, și urat opeli sari, ho, sargebeli chiar unda misi, adamies, adamies, irobe mi unda și eu pune, este tiro, tuiton, tavi si bukmedevi, tavi si fromi, tavi si sakmienobit, normaluri, horebis, irobe mi conda, da, scoata și oris, cartul osneva, zalian gargatak, cartul osneva, zertet, slogan iaris, hirseuli, da, sakmeba halks. Marto, da, sakmeba chiara, imitat. Da, sakmeba, sude situanul, da, sakmeba, nu, ha, sakmeba, da, sakmeba negatriuri, ce mi-a zis. Nu, imitor, ca sakmero gauchinos, Echla amitom hirseuli da sakme bast, oret sakme. Achal gazdistuis, isa sakme da sakmdes, tavisi profesionaluri codnis mihedvit, tavis profesis mihedvit, oreha. Nu, ragaca momenti, sheleba, mimtanatatsi mushaos, khoa magram, rodesats, teli sitsotskhle, achal gazda izulebuli, mimtanatati mushaos, mashi rodesats, ganatleba ak da sva, es ukve ar ari, mis piro, arts pirovnebistvis, aranaer dadebits ari izleva da pirikit, aseti adamianebis psikhika tandatanobit, upro, ai rogulitsat, itsi, chlungdeba tu ragaca Creit deba, Sunt teorii, Aris, Zusti mecanismi, samartlieni arcevnebis. Samartlieni arcevnebi, aketevs korektirebas, zustat rom. Tuki Hemzvanelma, an Martuelma, tu vințari, argak, eta iseti sakmebi, romelis, halhši, dadebit, ganskobas, imsahures, is ori tu, otri tu, eksit, mes meri, roca, sarčev, novada, zalia, numki, ne udot, dat, ove, stana, nu, tu, am periodici, dač, lunga, Timi martulebit urtkhaps adamianis psikikas ik advilia dachungeba magram soret amitom aro martvelebi avtokrati martvelebi qoveltvis es ari ert-erti mtavari ase vtka tsesi mati rom informatsiis tsqaro ikos bizan mimartuli da iset mimartulebit rats atsqobs martvels da rogorts ki tavisufalia ase vtka media da informatsiis tsqaro bevria adamians goneba imitom aks ro erti meore mesame ukve adamiani itsqebs ertmanetan adarebs itsqebs analiz kritikuli azrovnebas itsqebs Am drosuca, da, chulungeba, zenelia, manipulația, ucui arhtebe. Are ce, criticul iazrune, va ce, ca naši gani, ce, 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 Este informația, s-a dus să-ți gamu din da, nu, mertia, visundul meu, adună dar ce este. Vitom, ce-i soala? Soda, n-am dulat soda, imit omrom, nu, ehla, imit omrom, ehla, aris, iseti, cu atât. Da, horror, e de sabut, e roh, bidina imani și ilegahte, se seti, s-a cartul și iau, tu ești, s-a cartul, cam țareba, cam țarebuli, sihvarul, tu ești, ce-i legă. Este scos sabthia. Sabthia, magram, me, handehan, vedeți, mic, ijinebe, roatul, am băpamasor, mi-a spus, naționalul, imotro,
მოსახლეობის მოსვლამ ხელისუფლებაში და აი ამ ყველა მეტამორფოზამ რა მოხდა, თავისი პლუსიც მოიტანა. პლუსი მოიტანა ის, რომ ადამიანები აღარ არიან ისეთები, როგორც იყვნენ. ადამიანები უფრო მეტად კრიტიკულები გახდნენ. თუ კი მაგალითად ადრე ადამიანი შეგუებული იმას იყო, რომ იმიტომ არსებობს პრეზიდენტი, გამგებელი და სხვა, რომ თავისი ცხოვრება უნდა მოიწყოს და მე მახსოვს რამდენიმე წლის წინ, როდესაც თქვა მე რაღაცას ვიტყოდი, რომ როგორ ბედავს ამას, აბა რა ქნას, გასო თანამდებობა, იმიტომ უნდა ადამიანს რო რაღაც. ეხლა უკვე ესე იგი აი ამ ბევრმა რაღაცეებმა რაც მოხდა, ადამიანებს უკვე ასწავლა ცოტა კრიტიკული აზროვნება, რომ შენ რო გამგებე, მე მახსოვს რომ წელს იყო 99 წელში არჩევნებში მონაწილეობდი და იქ იყო ესეთი, რომ მაჟორიტარად და ერთ-ერთი ყოფილი აღმასკომის თავმჯდომარის მოადგილე გამოდიოდა, ამბობდა რომ მე ეს გავაკეთე და მაშინ გაცილებით უფრო ღია დებატები იყო, რომ ყველანი ერთად ვიდექით და ვესაუბრებოდით ხალხს და მაშინ მე ვამბობდი ამას, რომ უნდა გაგეკეთებია, იმიტომ რომ აღმასკომის თავმჯდომარის მოვალეობა ეს არის, ხელისუფლების მოვალეობა ესა, შენ არ ხნავ, არ თესავ, არ მკურნალობ, არ გვასწავლი, რატო გაქვს შენ კარგი პირობები, მაღალი ხელფასი, მანქანაც ხარ, იმიტომ რომ უნდა გააკეთო ეს, გზა უნდა გააკეთო, თქვათ იქ დენიც უნდა იყოს, სწორად უნდა გასცე დახმარებები და სხვა და სხვა, ეს არის შენი მოვალეობა, ხო? და ადამიანებს თანდათანობით გაუჩნდათ ეს განცდა, რომ უკვე კი აღარ პატიობენ, ამეთხოვენ კიდევაც, რომ შენი მოვალეობა ეს ხალხის სამსახურის იდეა გაჩნდა უკვე და თუ კი ეს გაჩნდა ადამიანთა კრიტიკულ მასაში, ეს უკვე ცვლილების პირდაპირ, აი როგორც ფიზიკაში, ხო, რაოდენობრივი თვისობრივით, როგორც კრიტიკული massa დაიწყებს ასე აზროვნებას, იქ უკვე თვისობრივი ცვლილებები არის მოსალოდნელი და ჩვენ უკვე აი ამ ფაზაში ვართ, რომ აი რაც კიდეც რო ეთქვი, რო თქვით, რომ ბატონი ბიზინა რომ მოვიდეს და რაღაც, უკვე ესე იგი მოსახლეობას მე არ ამგონია კონდეს ისეთივე ატიტუდები, რომელიც მაშინ ქონდა, რომ კიდე დავაცადოთ და კიდე რაღაცა, იმიტომ რომ ახალ მოსახლეობა უკვე ხალხმა გაიარა ის პერიოდი, როდესაც აი ესეთი რამეების შეგუება შეეძლო. ეხლა აქ არის ხადია სხვა რაღაცა მომენტები, რო აი თქვათ რაღაცა შიშის, რაღაცა მორიდების, რაღაც, თუმცა ეხლა დღეს წამოსვლის წინ ზუსტად უყურებდით რო ინფოსტუ რომელიღაც ინფორმაციას მასწავლებლები რომ მიყავთ რაბაჭი ექსკურსიას ეხა. მე რაზე მქონდა ისე განცდა, მეორე მხრივ რატო ერიდება მასწავლებელს რო თქვას, რომ კი ბატონო, მივდივარ ექსკურსიაზე, ხო? ეხლა ვინ გადაგიხადა, რამ გადახედა, ეს ხო, მაგრამ რატო, ესე იგი იცი შინაგანად რო ცუდ რაღაცას აკეთებ. თორე მე მაგალითად ხა ქართული ოცნების ხალხს არასდროს არ ქონია მაგის განცდა, რომ მივდივარ შეხვედრაზე ადამიანებს, აქ მივდივარ შეხვედრაზე, რუსთავში მივდივარ, რუსთავთან მოვალ რაღაცა. ამათ რატო აქვთ ნაციონალური მოძრაობის მომხრეებს ასე ვთქვათ. მათ იციან შინაგანად, რომ არ არის ეს კარგი საქმე და მაპატიათ ეხლა ესეც სიტყვა მოდაშიც აღარ არის უკვე, რომ ნაციონალური მოძრაობის მომხრე და თქვა, რომ აბა ერთი 2-3 წლის წინ შესულიყავით თქვენ ფეისბუქებზე, როგორი სიამაყით ამბობდა ვიღაცა, რომ მე მომწოს, მე მხარს უჭერდა, მაგრამ ეხლა ძალიან მორიდებულად. ეს უკვე ძალიან დიდი ფსიქოლოგიური გარდატეხის ცხადია, აქ ძალიან დიდი როლი ითამაშა თელმა იმწვალებამ. ეხლა ნუ დაუკარგავთ ჩვენ ოპოზიციას, მიუხედავად იმისა, რომ ვერ ახერხებდა კონსოლიდაციას გაერთიანებას, მათ ბევრი გააკეთეს, რომ ხალხს ეს ასე ვთქვათ, ესეთი მენტალიტეტი ქონდეს და ძალიან დიდი როლი ითამაშა იმან, რომ ხალხს უკვე რეალურად დაინახეს, რომ მართლა შეიძლება შეცვალო ხელისუფლება და რას არის ანგარიშვალდებული გახადო ხელისუფლება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნახოთ როგორ გამართლდება. მე ყოველ შემთხვევაში ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. დიდი მადლობა. და მე მგონი ეს აღარ დამჭირდება ხშირად. ნახოთ მაი. გუგული მაგრაძე იყო ჩვენი სტუმარი, გადაცემის შემდეგ ნაწილში პოლიტოლოგი გოგი ხუცშვილი ვისაუბრებთ ბოლო ორი დღის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებზე. ასე თუ ისე, როგორც ჩანს, უცხოეთი უფრო მეტ ყურადღებას იჩენს საქართველოს მიმდინარე პროცესების მიმართ. ეს ჩვენი ეზო გაიხსნა. იქ უკვე რაღაც რაღაცები გაკეთდა ზუსტად მაგის გამო, რომ დასავლეთის რეაქცია ცოტა უკვე სხვანაირი ხდება. გოგი ხუცშვილი რეკლამის შემდეგ. ატრისაში წინასაარჩევნო გარემოზე და უცხოური ორგანიზაციების შედარებით გააქტიურებულ პოზიციებზე საუბრობ ჩვენი სტუმარი პოლიტოლოგი გოგი ხუცშვილი. საღამოშიდობისა ბატონ გოგი, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ეუთო და ევროსაბჭო ორი დღე, ორი საკმაოდ კეთრი განცხადება, ხო, ლენინისთან შედარება ალბათ კეთრი განცხადება შეიძლება. რა თქმა უნდა, არის კეთრი განცხადება და ეს რა თქმა უნდა ცვლილება იმასთან დაკავშირებით, რაც თუნდა ცოტა ხნის წინ ქონდა ჩვენ. როდესაც ცოტა უფრო ისეთი მოვიდებული და გაშვალებული და ისეთი განცხადება. რა რამ გამოიწვია ტონის გამკაცრება? უბრალოდ ეხლა მივიდა მათთან ინფორმაცია იმის შესახებ, რა საქართველოში ხდება, თუ ხელისუფლება რაღაც საზღვრებს გაცდა უბრალოდ? ორივე.
informația, oltis condat, magram informația, imișe sa ca pravoc ikceva, heli suplebat, ina sa ce nu situație și ratma un dauk, a remat eba mat armod genepsta, mat criterium, samitum, mat chatul este roa, rat snare, tu da, ukai reacția, sa da, ufuc afriga, ca tu namas. Tito heli suplebat, s-a demso, es nikar ruruam, sa ertot si sulele uco, da, tu mă usmini, tam comentarii, tvarot, escat si sulele opela, da, jobsu, kadat ge sa ertot, tanam de obide. Nu, ci oricât tactic și juliu, pro, este o zomire, asta tot, dar mâncarul are perigan să contribuie la arhitectură, perigan să ambe uri pozitiv, uri și pe seba, e o, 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 e problema rezultatii săi, ai creditul național și are. Creditul național și are istorul, țina sa răcină, pzula, stahrotului. Hebulup, sucă, ar sam, trus, ar sisot, hlor, ar sa-i gadak, de bisucă, promeps, dar a politicul pzula. Ai brat, ai set nici neps, e reps, da. E sa ratkma unde, se poate trebui să gare și ar ceva. Ratul, cu esmai, da, mai insit cu leninism. Leninism, în context, ci, mă, cu esmai, rezultatii săi, tu ai mizanet, rom, e sucă, agar, ar ce un evide, e sa rismartla, ragazul. Samu Kalako omi omam de miuida. Ha nu ce s-a bătut strălar are magram. Verbal urdoneze Samu Kalako. Civi Samu Kalako omi magram. Samu Kalako omi are are chiar ișuiați ramdas. Scuașe dar avem biserică. Tu iți Lenin își figuri Samu ceva. Bolșevismi s-a trist de machasiate beli zolizda kmedebis metodebi. Ai es albati bolisme bota. Imitor, aci, es concretul, aci, on adquame, ai zustat informastan, rapromat miro, sa racem de pțolam sa catoloși. Da, asta ce am trăit, aci, Lenin, Leninist, aci, dar e bada, bolșevism, aci, se gimi, aci, ca și vheda la mașii, se gimi, e o albat logicul. Polșia este un raport sau grup. Rusia s-a cartolat de vila paragut, aci, am trăit, aci, italian, nici nu l-au unii factori, iar rusia, sistema, cartul arceunipși. Mudimi, vat. Pirueli arceu nebine, romeli chatarda, nu otkhoza tertmeci, da, vidre, drem, da, hozda, erticeli, da, vidre, magram, tavari braldeba, ise varis, șenhar, rusetis agenti. Ise vikvar, tot da, erticeli, sunt sada su. Ar pe iar șeicola, da, șeicola, da, șeicola, imitero. Este aici zalean mocnili argumenti da iarari politicul oponent eptan vătucatul vătire tobași. Rodesați, șen, oela nebismier angariș gasațev politicul oponent dau cavșirea pe segeat gare saptres, romălițar sebops, iz gare saptre tau istavați unai os acuanili agat său, că este donem de romastane se gabzorlebați de comunicație și uzlebele amitom, este iertadreti raciuen, kadagorcens aris is რაც ვერ განხორციელდება ძალიან ადვილად და სწრაფად, ამ შემთხვევაში ნატოში შეესვლა მაგალითად, ამიტომ ეს ყველაფერია ხანგრძლივი, ამ ხანგრძლივ ესე იგი აი ამ პროცესში არ არსებობს სხვა ძალა, რომელიც ესე იგი შეაჩერებს ექსპანსიას ჩვენი მტერისა და ჩვენ ესე იგი რაღაცა შეგვინარჩუნებს დამოუკიდებლობას და სახელმწიფოებრიობას, ამიტომ ხმა მიეცით ამ იგივე ძალას, რომ ერთი და იგივე ძალა სულ იყოს არჩეული და ესე იგი იმიტომ მის გარეშე სხვა ამ ამბოსანას ვერავინ არ გადაწყვეტს. Მუშაობს, მუშაობს ეს მეთოდი როგორ გვინდათ. ფაქტია, რომ აქამდე ხედავთ რომ იმუშაობს. Acamde imușeva. Oda, șeleba este ghes imitom iho rom, celierii opozițiuri figure ariho, poate se gada. Ehla situația este celeba, imizgamro, camuchta, se fi celierii. Mai oresul titon cartul iot snebaz, poate naționalul muzrobaz, igive zabra, le psehezi. Ești celeba, e cu scoa. Nu naționalul muzrobaz, retoric iz doneze sau brusun, nu bizine ima nici un mafuli rusa, ci și o dar rusa tiscați, da se șemde, da se șemde. Cartulul iotineva s-a măgărit, tot naționalul mudrovoze, ma tocmai la perii rusesc micides, cea abarestă teritoria. Ești de gri paradigma și iar. Anu, sorat zanem, tu când vrei ai clișe, ai rusului, tu când vrei ai saftris, da, am izgamo, tu când saci roi, bă, să-i misaro, tu când radicalizația mă uahti în otra, arăta, e tizalis garșemo, teli, tu când e segi, tizalis mă vizita, arăta, da, e tizala arsebom, se romelit, tu când gada gorces, es orium hareze, sadrat, mukmedeps, aia e stereotipi.
Nu, albat, să zic, ჩვენ realubași, ჩვენ საზოგადოებაში, albat, rasa garcoului politic, și dividendii sunt ani, da, mi-am zis, gamul e neba. Es metode. Europa și albat, are mușar, da, absolut, rates. Es aseti. Păi, da, am găsit că Orwell s-a trezit cu un zdot, că se spune, că are zosti, da, isti, da, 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 ce mă calci nu ai stau la magalita scolași. Nu-i calci la scolași. Ce o lupți scolași. Magam, s-a mea realisă. Atas raz otchuz da otchi, Orwell ma da ca atas raz ormăz dar vaț el. Sari, eșe pru nebuli, eșe pru. Ormăz dar vaț el, martla, mi vorăm să plio, mi se anu am udidesi katastrofi șemdec, eze ik nebu da uca, eze ai hedvai, ragorț avac ați opriu bățin. Da, it quen gadați în vățor, matrița cu ea, zostat, ai filmi matrița la uisenut, ai rașele bai, osc ați opriu viz bolu. Anu, srulia da programe buli, srulia da mone buli, da, rața este ege, arată, bai, are adamienul za țalepși. Ჩვენში, აი იზომება იმით და ევროპას და ამერიკას იმით ზომავს თუ შემოვიდა თუ არა დემოკრატიის ელემენტები. შემოვიდა თუ არა დემოკრატიული ინსტიტუტების ელემენტები. არჩევნები ხომ ის ყველაზე კარგი საზომია, შემოვიდა თუ არა საარჩევნო გარემო. საარჩევნო გარემო. საარჩევნო გარემოს აქვს კაფიო კრიტერიუმები, რომელიც არის, ესე იგი, რაღაც ჩამოყალიბებული და შემუშავებული, ისე გამ ეუთოს აი მიერ და ეუთოს ფარგლებში ესე იგი, არსებობს, ესე იგი, აი ის პარამეტრები, რომლითაც იზომება საარჩევნო გარემოს მდგომარეობა. აი ჩვენში ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენში გაიზომა და ლენინიზმი არის, ესე იგი, ეუთონ გაზომა. აი მაგალითად, მედიაში რაც ხდება. მედიაში რაც ხდება, რა? ესე იგი, წარმოუდგენელია, რომ დებატები არ იყოს, ესე იგი, ყველა არხზე. თავისუფალი, აი ესეთი ის კი არა, მაგალითად, აი ეს მოიწვევენ კარგად შერჩეულ, თქვა ესე წარმოადგენელს, ესე პოლიტიკოს, მეორეს დაუსვამენ და ამათ შორის ვითარდება. არა, ჯგუფურად, რაღაცა ტოკ-შოუები და ასე შემდეგ, რაც იყო ჩვენს საერთო ტელევიზიის ტრადიციაში, მაგრამ ეხლა აღარ არის. Aha, am văzut ramdeni cu ambele laparcăm, nu știu multe, dar știu multe. Sunt top sășișii. Garda amisă, ai ce am văzut? Nu trebuie să vedem am văzut. Calacii dau de gratuita. Iste tista băieți de băcuceba, oro. Erti partea monetelor de folosă ce am nevșio. Iți dau lozunge, bese, iți banere, marto erti partea să. Cutinu pres, marto. Ese, sva aha vine am monetelor de folosă. Ese albat, ese checkit, cu ce am nevșio, gada umisă, marto albat, polițist meriase. Rato arcade bai, ese, iste o sva partea. Ne stăm de rato, mă zărcte bai, vise cutnis, gare reclamă, tu gai exenum, zana. Magam, amit, ese, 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 dar atunci când am văzut, am asumat că da, unde arși, am na gagul pe desi, zgânt să debară, ulei nici spun și dar va amitom. Patolog, ce am văzut că situația. Este tot această istorie, tău este tot rom. Cartul de asemenea, știam că partea bizantină a încasat încă o dată bule. Eurosapcios, moștenirile bizantine, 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 da, nu, albat mie se mătă șoleba, mednă greba după te sa dimușa, în tot am șimt coași, colo șimt coași, plus agar, art, nu vine angarișina. Nici nu stau are, este o sacrată usta urba, gait falistine, sa am sarta șoleba, sa dam cu rubele, bi sa gas musa zrebus. Tu ești agaz zergera de acti, am șimt coași. Este, este, albat, o la peri selecti, o ida, o la peri selecti, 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 misim mascarii da mas oferi se sec anuni țuieni se gisă arsăntrum sectorii se tocat se inițiativi sartașeșe organizații vis tocat pardaceri da se șemdec parlamentul miu gata მაგრამ მე მოხდა რაღაცა ტექნიკური რაღაცების თქვა ესე აბუქმედება ისეთ ნაირად რომ აი ამ შემთხვევაში არ იმუშავა ამ შემთხვევაში დახოლება და ასეთ შემთხვევაში აი მაესტრომ რამდენი თქვა ესე აი გამოიარა რაღაც იზნელე და ასე შემდეგ აი ეს ყველაფერი ესე იგი მეტყოლებს იმაზე რომ შეიძლება თქვა აი გაუშვან მესეჯი აი ამ კანონით და სხვათაშორის ესე იგი მე აი ზოგიერთ ჩემი კოლეგის თქვა როლიც ესე იგი ამ შემთხვევაში ესე იგი მიკვირს რომ ადასტურებენ საერთაშორისო ორგანიზაციებს ნახეთ ესე იგი სიტუაცია გამოსწორდა. რას ქვია გამოსწორდა?
ეს არის მესიჯი გაგზავნილი, რომ გამოსწორდა და მე ამის შემდეგ მოდის 1000 ტექნიკური უკეთ ბლოკი და პრობლემა. დიახ, შეგვიძლია. ხო, და ამის შესახებ უკვე ისინი მასობრივად არგებულობენ ეს. თუმცა მე რატო ზოგადია კითხო მესის, მაგრამ რას გულისხმობდი? როგორც წესი ჩვენი ხელისუფლება ზუსტად ამ საერთაშორისო ორგანიზაციებზე აპელირებდა, ხო? არჩევნების წინასაარჩევნო, აი, ბატონო, არ არის არაფერი, მკვეთრი შეფასება არ არის, პირიქით დადებითად აფასებს ეს თუ ის თუ როგორც არის, ხო? ეხლა უცებ აღმოჩნდა, რომ ევროსაბჭო ლობისტები არიან ბიზინა ივანიშვილის. საბაგუნშტა რო ევუთო ლობისტები არიან ივანიშვილის. რეალურად ეს იგი რაღაცა იცვლება თვითონ საერთაშორისო დონეზე და ალბათ მათი ზეწოლაც გააქტიურდება როგორც ჩანს. შესაბამისად ხელისუფლებასაც ალბათ მოუწევს დათმობა. ხო ელემენტარო თუ არ დაუთმოს მაშინ მის არჩევნებს არავინ არ აღიარებს და მაშინ აბსოლუტურად ჩიხში აღმოჩნდება ქვეყანა. ხო ხო. კი ბატონო, აი ამამდენი დის საქმე ამ წუთში ესე იგი აი გამოიყურება მაინც სიტუაცია ისეთნაირად რომ აი ნაციონალური მოძრაობა და სააკაშვილის გუნდი, ესე იგი აი ეს ხელისუფლება არის მაინც ესე წარმავალი ძალა, რატომ? იმიტომ რომ ორი უკვე ციკლი თავის ესე იგი აი უკვე გაიარეს. უკვე ყველა ცივილიზებული ქვეყნის ნორმები უნდა მოხდეს ცვლილება. აი ესე იგი აი ეს ცვლილება უნდა მოხდეს არამხოლოდ აი პიროვნული, თქვა შეიცვალა პრეზიდენტი, შეიცვალა პრემიერ-მინისტრი, არამედ ეს უნდა სხვა გუნდი და სხვა პოლიტიკური ძალა უნდა მოვიდეს. თუ მან ვერ იმუშავა და ვერ განახორციელა უკეთესად თავისი ამოცანა, მაშინ შეიძლება ესე იგი აი ოპოზიციაში გადასულმა ყოფილმა ხელისუფლებამ თქვა, რომ აი ხო ნახეთ, რომ ვერ იმუშავა. აი ხლა აგვერჩია ჩვენ და მოვიდეს ეს აი ნორმალური პროცესი, პოლიტიკური პროცესი. მაგრამ როდესაც წინას არ ყოლას ასე იგი უკვე აკერებ ამ იარლიქს, რომ ესე იგი ეს არის მტრის ესე იგი მოღალატე მტერი და ასე შემდეგ და ამის გამო ესე იგი გინდა რომ რაღაცნაირად გამართო ყველა ის თქვა დაბკოლება, ყველა ფინანსური თქვა ესე დაყადაღება, ყველაფერი აი ეს ზეწოლა რაც ხდება და დაშინება და ამით უკვე ესე იგი გამართლო თავი, ესე იგი მე ქვეყანას ვიცავ, ესე იგი გარეს აფთხისგან, რომლის გამტარებელი შიგნით არის აი ეს აგენტები და ასე შემდეგ და ეს ნუ ეს უკვე იმ დენჯერ გავიარეთ საქართველოსში. ხო, ეს უკვე არ მოქმედებს მოსახლეობას. ხალხზე უკვე არ მოქმედებს ეგანა. მე ვხედავ რა. დავა უცხოელების თვალითაც ალბათ ეს უკვე ძალიან ველური ჩანს. რა თქმა უნდა, ძალიან ეს ეგეც ეს ჩანს როგორც რაღაც დაბალდონეზე ძალიან მიმდინარე ესე. პრაქტიკულად გამოდის რომ ადამიანი რომელზეც მათ ესე თქვა თავი ძოზე ფსონი დადეს, თქვა ძალაზე ამ ქალაქის ნაციონალურ ძოზე უსებ იქცევა როგორც ხა არ ვიცი ვინ. კი, მაგრამ ამავე დროს ვხედავ იმ დინამიკას, რომ იკრებს ზალას ქართული ოცნება. უკვე ბიზნეს ივანიშვილის გამოცდილები ხდება უფრო პროფესიული, უფრო დახვეწილი, უფრო პოლიტიკურად რაღაც ესე იგი მომწიფებული, ესე თვითონ ესე იგი აი ფართოვდება მათი ესე ეს მოძრაობა, მაგრამ საქმე ისე არის, რომ აი ეს დინამიკა დადებითი, მაინც რომ დიდი ხანი არ არიან პოლიტიკურ ასპარეზზე. ყოფნის ახლა ეს დინამიკა იმისათვის, რომ ის სასრულველი შედეგი მოუტანოს ესე 1 ოქტომბერს, რასაც ელია. აი გალბოზო. აი ეგარი, მაგრამ ამაზე მე პასუხს ვერ გაგცემთ. იმის გამო ეს არის ესე პროგნოზის გაკეთება, პროგნოზის გაკეთება ძალიან ძნელია, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში მე მინდა ვთქვა, რომ იცვლება განწყობა მოსახლეობაში უკვე, დამოკიდებულება მოსახლეობის. თუ რამოდენიმე თვის წინ ადამიანს მაგალითად ეშინოდა ქუჩაში გამოსულიყო ქართული ოცნების მაისურით, დღეს უკვე აღარ ეშინია. ეს რა ხდება? არა, არ მხოლოდ თბილისში, არამედ რეგიონებშიც. უკვე ნელ-ნელა სიტუაცია იცვლება. მაგრამ დრო ცოტა დარჩენია. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გოგი, 1 ოქტომბერი ძალიან მალე მოვა, როგორც თქვენ თქვით და შევამოწმოთ თქვა თქვენი პროგნოზი. ნუ არის ეს ზუსტად პროგნოზი შევამოწმოთ. გოგი ხუციშვილი იყო ჩვენი სტუმარი, გააცემა თანათან ბოლოს კერმიდის მატრიცის დასრულებისთანავე კი ეთერშია ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი. მე ხვალამდე გიმშვიდობთ.